Paratina Purceli, ese vitrodi, Romelic, Rialurat, Cheni Amon Cheolis, Nebasara Sahaus. Ასეთი ზეწოლით, ასეთი ბულინგითა და ასეთი პირადი თავდასხმებით ფაქტობრივად კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რომ რეალურად არჩევნებთან დაკავშირებით არ არსებობს რაიმე. Paratina Purceli, ese vitrodi, Romelic, Rialurat, Cheni Amon Cheolis, Nebasara Sahaus. Ასეთი ზეწოლით, ასეთი ბულინგითა და ასეთი პირადი თავდასხმებით ფაქტობრივად კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რომ რეალურად არჩევნებთან დაკავშირებით არ არსებობს რაიმე